Da, drisuam tauri teme bicihis ziris incidentis gagrzeleba, daca vebulia samhedro policiis oritanem shomeli mesamege idzebneba. Procuraturis mir gagrzelebuli ganzhadebis mihedit. Samegrelo zemusvanetis meoregan opulebis tanem shomeba cihis zirshi mokalakeps, situeri da fizikuri sheuratsqoba miaqenes, vitats samsakhurebrev upleba mosilebas gadaajarbes. Teona Bakurizes chartovt akhla Batumidan pirdapir etershi Teona ra bralldeba tsauqenes dagavebulebs. Iahtam taj, gupuri huligonoba, iaragis, gamokana, vita, samsahuri, obrevi, upleba, mosile, bizgada, meteba, soledes, braldeba, bizarat, ginebat, dakave, busam, hadrobs, ormuctazua, satis, ganma, lobaši. Acearis procuraturi, sagamodzebo, nacilis, mirčata, rebuli, operativ, sam, zebro, sam, šaubiše, degat, inspektor, bi, pata, guiljada, malhaz, mamporia, trispirul, nahevarši, dakaves. Sakmešimo, nacile, mesame, piri, sam, hadro, policijas, regionul, sam, martulos, meurgan, kopilevi, suprosi, unise, hubulavaki, amdrom, demi, maloshim, kopeba. Am etapze dacă au boli am holodori, mesame pironeba, oni se hubulava, ari mimalua, și te-ai mai lebat am odzimus. Te-am zimus, mi-sgumareobas. Bune brivi, am zimus, mi-sgumareobas, vina e dan, sami trisgamulbaș, mi-am sconda sa șualeba, ara etel gamut zahebis, au baze gamut zahebis, au baze gamut zahebis, organul și madram, mi-u heda o tamisia, istau sa arideps, gamut zahebis, da, arțhadeba, cuenta. Mat, bralat taie debat, sam sa curu, hrebam se lebis, gadamet eba, დაზარალებული სპირადი ღირსების შეურაცხყოფით და ასევე ჯგუფურად ხოლიგნობაში მონაწილეობა. Ეს ბუნებრივია, ჯერ არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული ბრალი, 48 საათის განმავლობაში მათ დაუზუსტებათ ეს ბრალი. Სამხედრო პოლიციის თანამშრომლებმა სამი დღის წინ ქობულეთის რაიონის სოფელ ციხის ძირში მოქალაქეებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და რამდენჯერმე უკანონოდ გაისროლეს. საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე პაატაგვილიამ, მალხაზ მამფორიამ და ონისე ხუბულავამ რამდენიმე ავტომანქანა გააჩერეს და მოითხოვეს საბუთები. ხუბულავამ მოქალაქეებს კი თათრები უწოდეს და ჯურის ჩვენება მოთხოვეს. ხუბულავამ ერთ-ერთ მოქალაქეს კი სერთან პისტოლეტი მიადო და შუბლის გახურეთით დაემუქრა. ეს არის ინფორმაცია განცხადება, რომელიც საქართველოს პროკურატურამ დღეს გააცალა. მე შეგახსენებთ, სწორედ ხუბულავა არ გამოცხადა დაკითხვაზე პროკურატურასთან, ის ამდრომდე ძებნაშია, ის ამდრომდე მიმალვაში იმყოფება. ქობულეთის რაიონის სოფელ ციხიზირში მომხდარ ინციდენტს დღეს ციხიზირელებიც იხსენებდნენ. Ძალიან დიდი შეურაცხყოფა იყო ყველასთვის, რა თქმა უნდა. დღეს სხვა მოხდება, ხვალე სხვა სოფელში მოხდება, ზეგე სხვა სოფელში მოხდება, მთელი სოფლის ვიც კი შეხვედრია გზაზე, ყველას უთქვა, რომ რატომ არ გაქვს ჯვარი, შენ ხარ თათარი, აჭარელი და აგინა ყველას. ყველა ასე ამბობს, მეც მე არ მენხე, მაგრამ ყველა ასე ამბობს. არ ძალმა ხელად ყავა მოარვა, ხილი, თხილი რაღაცები კი დადგა ახლა მაგიდას და ორი ბიჭი მოყვა, მაგრამ გზა შეეშალა და მეზობლის ბიჭები მოყვა. აი იმ ბიჭებმა ჩამოვიდნენ, ცოტა ის ბიჭებიც ნასმები იყო და აგინიც ნასმები იყვენდეთ. Ახვეთი ღონისძიების შერჩევისთვის ბრალის წარდგენისთანავე პროკურატურა სასამართლოს მიმართავს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში სამხედროებს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 239 მუხლით, ანუ იარაღის გამოყენებით ჯგუფური ხულიგნობისთვის 4-დან 7 წლამდე, დამატებით მოქალაქეების პირადი ღირსების შეურაცხყოფისთვის კი 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბათუმიდან და თეონა ბაკურიძე.